საქართველოს პირველი არქი წარმოგიდგენთ. რადიო მუზეუმი. რადიო მუზეუმი. გურამ რჩეულიშვილი ზღვა კითხულობს რეზო ჩხიკვიშვილი მუსიკის თანხლებით. ისე ღელავდა და ტალღები იყო ხშირი და პატარა. სასიხრუბლები ჩანდა რუხად. მისგან წყალსაც ნაცრისფერი ჰქონდა. ნაპირიც ჩაბურული იყო. ნაპირზე ლოდებს შუა ქვიშა ეყარა. მერეკლდიანი ფერდი იწყებოდა მწვანე ტყემდე. ერთ ლოდზე ორი შარვალი ეგდო და ერთი მწვანე ხალათი. ქვევით ქვიშაზე ფეხსაცმელები ეყარა. იქვე ეგდო მეორე ხალათი, თითკარტოზიანი ქუდი და წინდები. ტალღები თითქმის ხალათამდე უწევდნენ. შემდეგ ქვიშაში ჩადიოდა მლაშე წყალი. წყალი ხალათს ხან ოდნავ ასველებდა, ხან არა. ხალათი იყო მოწითალო, ოღონდ მისი დასველებული ნაწილი ყავისფერი ჩანდა. შორს იქით სხვა იყო რუხი. ტალღები არ იყო დიდი, მხოლოდ წყალი მოჩანდა უსასრულო, წყნარი და საშიში. ნაპირიდან შორს არაფერი არ ჩანდა. არ ჩანდა იმიტომ, რომ შორს საერთოდ ძნელი რაიმეს დანახვა. არც იყო რაიმე დასანახი. იქ ერთი იხრჩობოდა, მეორე კი მოცურავდა. ის, რომელიც იხრჩობოდა მარცხენა ხელით, იყო ჩამოკიდებული მეორის მხარზე და მარჯვენა ხელფეხს გაჭირვებით უსვამდა. მარცხენა ფეხის ტერფი მოკრუნჩხული ჰქონდა. მერე შეუმჩნევლად მუცელიც მოეკრუნჩხა. ტკივილმა იმატა და მარჯვენა ფეხზეც გადავიდა. ის, რომელიც მოცურავდა, წყალზე მხოლოდ ნახევრად იწვა ირიბად დაქანებული. პირით ღრმად ისუნთქავდა ჰაერს. ამოსუნთქული ჰაერი წყალში შედიოდა, მერე ბუშტება დამოდიოდა ზედაპირზე. გრძელი თმა პირში ჩასდიოდა, შემდეგ წყალში იშლებოდა და შესუნთქვისას ისევე კრობოდა სახეზე. სახე გვერდზე ჰქონდა მოღრაცილი, თვალებს უფარავდა. გავიყვან თუ არა, ფიქრობდა ის. ის კი უფრო მძიმდებოდა, სულ უფრო მაგრად გრძნობდა მის ხელს მხარზე. მერე ხელმა ზევი დაიწია და კისერზე დააწვა. მარჯვენა ხელი ახლა უფრო მჭიდროდ მოეხვია ყელზე. ყელი დაიძაბა. გავიყვან თუ არა, ფიქრობდა ის. ხელი უფრო ძლიერად მოეხვია, დააწვა მის მხრებს და ნელა დაიძრა. თმა წყალში გაიჯალა, მერე წყლის ზევით ამოსულ სახეს მიეკრა, თვალები მთლიანად დაფარა. მან ცალი ხელით ძლივს გადაიწია თმა უკან, უცებ ორივე ჩაიცირა წყალში. ახლა მისი მარჯვენა ყელზე უჭერდა, ხოლო მარცხენა მაჩაში ჩასჭიდებოდა და სცირავდა. გონება დაკარგა, მახრჩობს, გაიფიქრა, სადახელისგან თავისუფლება. ხელმა მაჯაზე უფრო მოუჭირა. მეც მახრჩობს, გაიფიქრა, ისევ და დაკაჭა. ისევ დაიძრნენ ორივენი წყალში. მერე მაჯა გაინთავისუფლა, გაცურა. ისევ ჩამოეშალა თმა. ნელა წავიდნენ ქვევით. ახლა თმებში დაცახელი. მლაშე წყალი სამძიმე ყლუპად გადავიდა ყელიდან მოცალში. მეც მახრჩობს, მახრჩობს, მახრჩობს და უტრიალდა თავში და თავისუფალი ხელი მუცალში კრა. უფრო ქვევი წავიდნენ, უფრო მაგრა მოუჭირა მაჯაში. კიდევ კრა მუცალში ხელი, მერე ფეხი. ახლა მაჯა გაინთავისუფლა. შემდეგ დაბნელდა.
ერთი ნელა დაეშვა კიდევ უფრო ქვევით. მერე თითქოს გაჩერდა. მერე სულ გაჩერდა. მეორის ფეხები კი რამდენიმე ჯერ მოიხარა. მიეხეთქა წყალს და ზევი წავიდა. იქ ზედაპირს ზღვა იყო რუხი და იყო ჰაერი. ჰაერი უჩვეულოდ ვრცელი, ცივი და ქემრიელი. აქ იყო ჰაერი. ის ფილტვებში ჩადიოდა, გულს ამუშავებდა. გულის ცემდა ჩქარა ხმაურით. გავცურავ, გავცურავ, ფიქრობდა ის. იწვა წყალზე და მიცურავდა. ზღვა კი არც თუ ისე ღელავდა და ტალღები იყო ხშირი და პატარა. სადღაც ლოდიანი ნაპირი მლაშე წყალში ჩადიოდა. ზევით კლდიანი ფერდი ადიოდა. ქვევით ლოდზე ისევე ყარატანი სამოსი. დასველებულიყო ქვიშაზე დაგდებული ხალათი. დახლა სულ ყავისფერი ჩანდა. ახლა ტალღა უფრო ზევით იწევდა. ნელა. იჟღინთებოდა წყლით ფეხსაცმელიც. შემდეგ ხალათი ამსუბუქდა ტალღაზე. ტალღა წავიდა ზღვაში და ხალათი ისევ მიიკრო ქვიშა. შემდეგ ტალღამ ისევ ამსუბუქა და როცა ტალღა მთლიანად შევიდა ზღვაში, ხალათი თან გაიყვანა. ზღვა რუხი და დიდი იყო. ხალათიც გახდა რუხი, ზღვისფერი, დიდი და უჩინარი. ის იდგა იქვე ლოდიანებთან, მუხლამდე წყალში და გრძნობდა, რომ გადარჩა. მეტს ის ვერაფერს გრძნობდა. გადავრჩი, გაიფიქრა. კიდევ გაიფიქრა, რომ უსათუოდ უნდა გადარჩენილიყო და ამაში არ იყო არაფერი საკვირველი. მერე ფეხები წყლიდან თავისუფლად გადმოვიდნენ. ის ლოდზე ეგდოდა მძიმედ სუნთქავდა. ლოდი დასერილი იყო, ზურგს უჭრიდა. ის ღრმად ქშინავდა და ვერაფერს ვერ გრძნობდა. მერე იგრძნობდა გადმოწვა ქვიშაზე. ქვიშა იყო რბილი. ის იწვა. ქვიშა რბილი იყო, მაგრამ ის იწირებოდა შიგ. ტალღა კი ხან მატულობდა, ხან კლებულობდა. შემდეგ იმატა. წყალი მოეშხება. ის წამოშდა და ზღვაში დაიწყო ყურება. იქ არაფერი ჩანდა. ის წამოდგა და ორჯერ დაიყვირა. ხმა შორს გაიშალა სუსტად. არ ღელავს, გაიფიქრა მან. მერე ძუნძულით გაიქცა ნაპირზე. შემდეგ კლდეს აუყვა. კლდე წვეტიანი იყო და ფეხებიდან სისხლეს დიოდა. ო, ყვიროდა ის. იქ არავინ იყო. ახლა ისევ ზღვისკენ გაიქცა. შეცურა და ისევ გამოცურა. დაიხრჩო. დაიხრჩო. შეიძლებოდა გამომეყვანა, გაურბინა თავში. იმის ბრალი იყო, ფიქრობდა ის. ისე შორს არ უნდა შესულიყო. მერე მაჯაში მტაცა ხელი. ჩემი ბრალი არ უნდა შეყოლოდი. მისი ბრალი იყო, არ უნდა ეტაცა ხელი მაჯაში. არ უნდა ეტაცა, მეც ვიხრჩობოდი. არა, ჩემი ბრალია. უნდა დამერტყა მუცელში, გონებას დაკარგავდა. დავარტყი კიდეც. შემდეგ თმით უნდა გამომედრია. ჩემი ბრალია, ჩემი. არა, მისი ბრალია. მე ძალა არ მეყო, ძლივს გამოვედი. ო, რა შემეძლო, მომკლავდა, რა შემეძლო. მაინც უსინთესო ვარ. როგორ ჩემს გვერდზე დაიხრჩო. ნეტავ, მეც დამოჩვალიყავი. ნეტავ. მაგრამ არ დავიხრჩე. როგორ გავარტყე მუცელში ხელი და დავტოვე. თუმცა რა მექნა. არა, იმისი ბრალიც არის. იმისი ბრალიც. იმისი ბრალიც კი არა, იმისი ბრალია. თუმცა რა ვქნა, დაიღალა, აღარ შეეძლო. დაიხრჩო. მე შევძელი. გამოვცურე. რა ჩემი ბრალია. ის ვერ გამოვიყვანე. ხომ მინდოდა, მომყავდა.
მერე ის მეც მახჩობდა. ის დაიხრჩო. მე ხომ არ დავიხრჩობოდი. ა? ის სამოხტა და ისევ დაიწყო ყვირილი. ხმა ზღვაში იკარგებოდა. არავინ არის ახლო. ესეც პეტია. კუდარსაც ვერი პოვნიან. მე გავუკეთებს საფლავს აქ, ზღვის პირას. სეთ ტიტულოც დავატებ მისი პროფილით. მერე რა პროფილი ქონდა? გეხიანი ცხვირი და დიდი შუბლი. მეტალ მეც და მურჩვალი ხავი. ალბათ არ შემეცდო დახრჩო. არც მესმოდა არაფერი. სხვა უფრო რუხდებოდა. ღრუბელი შავი იყო. კლდეც მოშავო გახდა. ჩამოიბურა. ის იჭდა და არაფერზე არ ფიქრობდა. მერე გაიფიქრა. რა ნათელი ღამე იცის სხვაზე ღრუბლიან ღამეშიც კი. მეტად ტანისამოსი სად არის? ტანისამოსი ლოცზე ეყარა, მივიდა და ჩაიცვა. შარლის ჯიბეში პაპიროსი ჰქონდა, მაგრამ ვეღარ მონახა. მერე ხალათი მოსინჯა და პაპიროსი ამოიღო. ასანთინესტიანი იყო და არ ეკიდებოდა. რა უთხრა სახლში? საერთოდ როგორ მივიდე? დაიჯერებენ ნეტა. იქნებარს დაიჯერან. მაშინაც ასე იყო. მანქანა მე მომყავდა, რეზო მოკვდა. ის ჩემ გვერდით იჯდა, მე გადავჭი. ახლა ისევ მარცხი, თუმცა მანქანა სხვა. მაინც ვინ დამიჯერებს? ის უკვე დაიხრჩო. მე კი შეიძლება, როგორ თქვა შინ, ან რომ თქვა რას უშველი. არ ჯუბი არ ვთქვა, სანამ კუდარს არ ნახავენ. მანამდე იმედი ექნებათ, რომ ცოცხალია. ცოტოა მაგის დედმაბაც. ჯუბია დაკარგული ექონოდ, ვიდრე კუდარი. საწყლებს მეტი არავინ ხავთ. ო, ჯუბია, ჩემთვისაც ჯუბია. თუმცა მე რა შუაში ვარ? ხოს ვინ დააჯერებს, რომ არ შეიძლებოდა მისი გადარჩენა? ყველა იფიქრებს, რომ მე მშიშარა ვარ. ის დაიხრჩო, მე კი გადავრჩი. ხომ შეიძლება მეც ეგრე მელაპარაკა სხვას? შეიძლება სწორიც ყოფილიყო. ისევ ჩაიყო ჯიბეში ხელი. პაპიროსი ამოიღო. ასანთინესტიანი იყო და არ მოეკიდა. მხოლოდ ოდნავ გაიელვა ნაბერც გამა სიბნელეში. ისევ ჩაიტო ასანთი ხალათის ჯიბეში და რაღაც უსიამო გრძნობა მაიტანა. მის ხალათს ჯიბეები არ ჰქონდა. ამას კი ჯიბეები ჰქონდა და იმისი იყო, ვინც დაიხრჩო. არც ლოცზე, არც სილაზე მისი ხალათი აღარ იყო. ისევ აიტანა შიშმა. არ იცოდა როგორ წასულიყო. წასულიყო ტიტველი, უარესი იყო. სხვისი ხალათით წასულიყო უფრო უარესი. ისინი ერთად წამოვიდნენ. ასე რომ არ ყოფილიყო, იტყოდა რომ მარტო წავიდა. სხვაზე არც ყოფილა. სოფელში იყო ან გოგოსთან, პაემანზე. ახლა კი რა ბნელია სხვა. გაიფიქრე რატომ ხაც. მერე ხალათი გაიძრო. შიგნისი შარვალი და ფეხსაცმელი შეახვია. სხვა მართლა ბნელი იყო. ჩამოიწმინდა და ქარი სულ ჩადგა. მას გახვეული ტანისამოსი ხელში ეჭირა. ზღვის ხმაური ნელა წყდებოდა. გზაჯერ კლდიანი იყო, მერე მწვანე ტყე იწყებოდა. ის ახლა შავი ჩანდა და საშიშად შრიალებდა.